საპარლამენტო უმრავლესობის წევრთან გიორგი ამილახვართან. მოგესალმებით, ბატონ გიორგი. Მოგესალმებით, მოესალმები ჩვენს მაყურებელს. Განმოგვწოდოთ საუბარი იმ თემით, რაზეც საუბრობდით ალეკო ელისაშვილთან. დიდი ალბათობით ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება 24 ივნის არ იქნება ალბათ არსებითად განსხვავებული 17 ივნის ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციებისგან. Მაგრამ პრაქტიკულად ევროპამ უთხრა საქართველოს, რომ პირობების შესრულების შემთხვევაში კანდიდატის სტატუსი არის გარანტირებული. Ვინ როგორ წაიკითხავს ამ რეკომენდაციების ცალკეულ პუნქტებს, ამის მიუხედავად თავარია ყველა პუნქტი შესრულდეს იმისთვის, რომ საქართველომ მიიღოს კანდიდატობა. Რომელი პუნქტების შესასრულებლად არის ამ ეტაპზე, რომელ პუნქტებზე მუშაობის დასაწყებად არის ამ ეტაპზე მზად საქართველოს ხელისუფლება? Მადლობა კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობისთვის, რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს ამ მნიშვნელოვანი საკითხის ძირითადი არსი. Მოდით ოდნავ დავიწყებ წარსულიდან, ვინაიდან შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ ეს მდგომარეობა, ეს მოცემულობა, განაცხადის შეტანა, მათ შორის ასე სწრაფად გეოპოლიტიკური მდგომარეობის ცვლება, ბუნებრივია გამოიწვია უკრაინაში ომმა, უკრაინის ფაქტორმა. შესაბამისად გაიხსნა ფანჯარა, რომ ჩვენ დაგეგმილზე ადრე, მოდით ასე ვიტყვი, ვინაიდან ჩვენი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების მთავარი დაპირება იყო, რომ 2030 წელს საქართველო გააკეთებდა განაცხადს ევროკავშირის წევრობაზე. თუმცა ბუნებრივია, ჩვენ ამ შესაძლებლობას პირველი გამოვეხმაურეთ და გავაკეთეთ ისტორიული ნამდვილად განაცხადი, ვინაიდან გვინდა უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად ეს შესაძლებლობა აუცილებლად გამოვიყენოთ. Და ბუნებრივია, დაიდო კიდევაც დასკვნა, უკვე ჩვენი ევროკავშირის, ასე ვთქვათ, მისწრაფებები პირველად არის აღიარებული ევროკავშირის მიერ და ამას აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვათ, მაგრამ ბუნებრივია, ჩვენ ასევე გვინდა მოვიპოვოთ კანდიდატობის სტატუსი. და ნუ თუ იქნებით რეალისტები, ალბათ როგორც პრაქტიკა და ისტორია გვიჩვენებს, განსხვავებული გადაწყვეტილება 24-ში არ იქნება მიღებული, თუმცა ვიმედოვნოთ მაინც, რომ დარჩა ამის შესაძლებლობა. მაგრამ თუ ეს იგივე დარჩება, ბუნებრივია, ეს არის მისაღები მოცემულობად. ყველა ვარიანტი არის წინ გადადგმული ნაბიჯი, ვინაიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პირველად საქართველოს ისტორიაში ევროკავშირმა საქართველოს უღიარა ევროპული პერსპექტივა, რაც იმას ნიშნავს, რომ თავისთავად საქართველოს მოიაზრებს ევროპულ ოჯახში. მაგრამ ყველა რეკომენდაცია, რომელიც გასცა ევროკომისია, მოიცავს ძირითადად შიდა საკითხებს, რომელზეც უნდა იმუშაოს როგორც პოლიტიკურმა კლასმა, სამოქალაქო საზოგადოებამაც და ასე შემდეგ. Ai აქეთკენ მივდიოდი, უბრალოდ ეს მცირე შესავალი აუცილებლად უნდა გამეკეთებინა. Შესაბამისად იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ ამ რეფორმებს, სექტორულ რეფორმებს, რომელთა მათგანი ჩამოთვლილი ამ 12 პუნქტში, ჩვენ ისედაც უწყვეტად ვახორციელებთ. Ანუ ეს არ არის ჩვენთვის არათუ მიუღებელი, არათუ სიახლე რამე, არამედ ჩვენ ამას ნაბიჯ-ნაბიჯ ყველაფერს ვაკეთებთ და ბუნებრივია, ეს პროცესი უწყვეტად გაგრძელდება. Არის იქ 1-2 პუნქტი, რომელიც მე ვფიქრობ შემდგომ ჩვენს ევროპელ კოლეგებთან ერთად გარკვეულ მუშაობას, დაზუსტებას მოითხოვს, მაგრამ ის ძირითადი სექტორული. Რომელი პუნქტი იგულისხმება? Ну, შესაძლოა ჩვენ ვილაპარაკოთ რა იგულისხმება დეოლიგარქიზაციაში და სხვათა შორის ამ პუნქტზე ყველაზე მეტად აპერილებს დესტრუქციული ოპოზიციის ნაწილი და ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ამ ჩამონათვალი პუნქტების უმრავლესობა, მათ შორის აი ეს კონკრეტული პუნქტი, ზუსტად იდენტურია მოლდოვას და უკრაინის შემთხვევაშიც. Მიუხედავად იმისა, რომ მათ რეკომენდაციას აძლევენ, რომ მიიღონ კანდიდატის სტატუსი, იდენტურია. ამიტომ ნუ გვაქვს რაღაც აპელირება თითქოს ევროკავშირმა მხოლოდ საქართველოს ჩაუდო ეს რაღაცა პუნქტი. Არა, ზუსტად იდენტურია მოლდოვას და უკრაინასთან მიმართებაში, ისევე როგორც სასამართლოს რეფორმის გაგრძელება, ისევე როგორც სხვადასხვა სექტორული რეფორმები. ამიტომ აქ ძირითადი განსხვავებები, ასე ვთქვათ, პუნქტებს და გასატარებელ რეფორმებს შორის არ არსებობს. სამწუხაროდ არის და გულდასაწყვეტია, რომ ასეთი, ასე ვთქვათ, გამოყოფა მოხდა საქართველოს რეკომენდაციაში, დღეს რაც ხელში გვაქვს, რომ საქართველოს, მოლდოვას და უკრაინას ანიჭებენ ამ სტატუსის, კანდიდატის სტატუსის რეკომენდაციას იძლევიან, მაგრამ საქართველოზე, ასე ვთქვათ, წინაპირობების შესრულების შემდგომ, როგორც არ უნდა იყოს, ჩვენ ამას ვიღებთ მოცემულობად და კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ რაც არაერთხელ გაგვიცხადებია,
ის ჩამონათვალი სექტორული რეფორმების, რომელიც საქართველოში უცხოეთად მიმდინარეობს, აუცილებლად გაგრძელდება და მივა იმ სასრულამდე, რომელიც გულისხმობს, რომ ჩვენ საბოლოოდ ჩვენს ევროპელ კოლეგებთან ერთად დარწმუნებული ვარ, მივახცევთ შეთანხმებას, რომ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს. Აი ესა გვაქვს დღეს მოცემულობა, ამიტომ როგორც არ უნდა შემოუაროს ახლა დესტრუქციულმა ოპოზიციის ნაწილმა, რომ თითქოს აქ საქართველომ და მისმა ხელისუფლებამ რაღაც დააკლო ამ გზაზე, ბუნებრივია ეს კატეგორიულად მიუღებელია და იქნება კიდეც, როდესაც ქვეყანაში აიხლავე დავასრულებ 85%-ზე მეტი, ასე ვთქვათ, ემხრობა ევროკავშირში ინტეგრაციას და ევროატლანტიკური სტრუქტურებისკენ სიარულს, მაშინ როდესაც ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ დაუახლოვდეს ევროპას და გახდეს მისი სრულფასოვანი წევრი, ასევე ნატოს და აღარ ჩამოვთვლი იმ მიღწევებს, რა ჩვენ გვაქვს პირველად საქართველოს ისტორიაში ქართული ოცნების მართლობის დროს, ბუნებრივია ეს უკვე ემსგავსება და გადადის იმ დესტრუქციული პოლიტიკის ნაწილში, რომელსაც სამწუხაროა უკვე ბოლო მრავალი ხანია ჩვენ ნაციონალური მოძრაობისგან გვესმის. კიდევ ერთი პუნქტი, უბრალოდ პირველი პუნქტი ამ რეკომენდაციებისა, ეს არის პოლიტიკური პოლარიზაციის აღმოფხვრა და რომ ამ საკითხებზე უნდა იმუშაოს ყველა პარტია 19 აპრილის შეთანხმების სულისკვეთების დაცვით. ისთვის ხართ მზად ხელისუფლება ამ დეპოლარიზაციის აღმოსაფრულად? ჩვენ ვისმენთ ეს დღეები ხელისუფლების მხრიდან განცხადებებს, რომ ჯერ დოკუმენტი გამოქვეყნებულიც კი არ იყო, რომ ოპოზიციამ კიდევ უფრო სცადა ამ პოლარიზაციის გაღრმავება. აი რა უნდა გააკეთოს მაგალითად ოპოზიციამ, რომ ხელისუფლებამ დაინახოთ დეპოლარიზაციის სურვილი თქვენი პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან, ან რა ნაბიჯის გადასადგმელად ხართ მზად თქვენ? დიდი მადლობა, რომ დამიზუსტეთ, ეს საკითხი გამორჩა, მინდოდა ამის თქმაც. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს, ხომ? ანუ ამ პუნქტების ჩამონათვლის უმრავლესობა ბუნებრივია ხელისუფლების განსახორციელებელია, მაგრამ არის იქ რამოდენიმე პუნქტი, განსაკუთრებით დეპოლარიზაციის ნაწილი, რომელიც მარტო ხელისუფლების მხრიდან უკაცრავად ვერ შესრულდება. გაგახსენებთ ასევე, როგორ იყო შარმიშელის ხელშეკრულების დროს მთავარი სულისკვეთება ამ დოკუმენტის იყო, რომ პოლარიზაცია შემცირებულიყო. მაშინ როდესაც ამ დოკუმენტის ხელმოწერამ პირიქით გააღმავა პოლარიზაცია და დესტრუქციული ოპოზიციის ნაწილი დღედაღამ ჩართული იყო სახელმწიფო ინსტიტუტების რყევაში, რომ როგორმე დისონანსი შემოეტანათ და რაღაცა გადატრიელება მოეწყოთ სახელმწიფოში და სამწუხაროდ, აი სარკისებურად, ანარეკლით იგივე პათოსი გრძელდება. აუცილებლად ხაზგასმით უნდა აღნიშნო გუშინდელი აქცია, რომელიც პარლამენტის წინ გამართა და იმ გულწრფელი მრავალი ათასი ადამიანი, რომელიც მართლაც რომ იქ მოსული იყო წმინდათ ევროპული ღირებულებებისთვის და იმის დასადასტურებლად, რომ ისინი მხარს უჭერდნენ საქართველოს ევროპულ პერსპექტივას და კანდიდატის წევრობის მიღებას, ბუნებრივია მეპირადათ და ყველა ჩემი თანაგუნდელი პირდაპირ ვიზიარებთ მათ პოზიციას, მაგრამ ნახეთ, აქ არ უნდა შეგვეშალოს ერთი საკითხი. გუშინდელ აქციას, როგორც შეჩვევიათ სამწუხაროდ ნაციონალურ მოძრაობას და მის სატელიტ არასამთავრობო ორგანიზაციებს თუ პარტიებს, ამოფარებული იყვნენ ამ დიადი საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის გადაწყვეტილების უკან, რასაც ჰქვია ევროკავშირში წევრობა, და შეფარულად ცდილობდნენ თავიანთი პოლიტიკური ელფერი მიეცათ და სხვათაშორის ვერც დამალეს და აქციის ბოლოს ნახეთ უკვე ჩვენ რა მოწოდებები იყო, რომ 24-ში შევიკრიბებით, ეს არ უნდა იყოს ერთჯერადი აქცია და რაღაც დამხობისკენ მოწოდებები იყო. აი ეს არის ის ორმაგი სტანდარტი, სადაც დღეს სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკას უწევს გავლა ერთის მხრივ ადამიანები, რომელიც გულწრფელად ითხოვენ და სრულად სოლიდარულები ვართ მათ მიმართ და ვიზიარებთ, და მათ შორის პირდაპირ ვიტყვი, დარწმუნებული ვარ მრავალი იყო ჩვენი ამორჩეველიც, ან მხარდამჭერიც, მაგრამ უკვე ეს დესტრუქციული ოპოზიციის ნაწილი იყენებს ამ ფაქტორს, გამოიყენოს თავის ვიწრო პარტიული ინტერესებისთვის, რომელიც არის მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლება, ნიკა გვარამიას განთავისუფლება. აი ვამთავრებ,
როგორ შეიძლება ჩვენ შევამციროთ პოლარიზაცია, მაშინ როდესაც პირველივე განცხადებას ხელისუფლება აკეთებს, რომ ადეკვატურად იღებს ევროკომისიის გადაწყვეტილებას და რეკომენდაციას, ყველა სექტორულ რეფორმას უწყვეტად აგრძელებს და ამის მზაობას ადასტურებს, შესაბამისად ვამბობთ, რომ ვიმუშავებთ, ყველაფერი გავაკეთოთ კანდიდატის სტატუსის მოსაპოვებლად და პარალელურად ოპოზიცია იწყებს, ნუ აი ამ შეფარვით, რაც ახლა ახსენი, აქციას და გვიანოსებს კიდე 24-ში აქციას, რომელიც აუცილებლად მიმართული უნდა იყოს მთავრობის შეცვლაზე, რიგარეში არჩევნებზე და ასე შემდეგ, რომლის უკან არანაირი პოლიტიკური სამართლებრივი საჭირო არ არის და რაც თავარია, ეს არის მოსახლეობის დაკვეთა. ჩვენის მხრიდან და ამას მე ვფიქრობ ჩვენი ევროპელი კოლეგები ადეკვატურად შეაფასებენ, საერთოდ არ იქნება არანაირი ნაბიჯი ქმედება და განცხადება წკი გაკეთებული, რომელიც კიდე უფრო გააღრმავებს პოლარიზაციას. ეს არანაირად არ შედის ჩვენს ინტერესებში, პირიქით, ჩვენ გვინდა ვკონცენტრირდეთ ახლა საქმეზე და იმ გამოწვევებზე, რომელიც ქვეყანაში გვაქვს და ქვეყნის გარშემო არის შექმნილი უკრაინის მოვლენებიდან გამომდინარე. მაგრამ თუ ამ საკითხს ოპოზიციამაც ხელი არ შეუწყო და ჩვენ არ ვიმუშავეთ ერთად ამ პროცესებზე და გავყევით იმ განცხადებებს, რომელიც გუშინ აქციის ბოლოს ისმოდა, ბუნებრივია ამ კუთხით ხელისუფლებისკენ ისრის გადახრა, რომ თითქოს ჩვენ არ ვაკეთებთ რამეს პოლარიზაციის შესამცირებლად, მე მიმაჩნია არასამართლიანად და არაობიექტურად და ცინიზმის მწვერვალი და დავასრულებ. ახლავე იყო გუშინელი აქციის ბოლო, სადაც აი ესე კატეგორიულ ტონში ერთ-ერთი გამოსვლელი, არ მინდა მისი სახელი და გვარი დავასახელო, მოგვიწოდებდა ჩვენ ხელისუფლებას გარკვეული ნაბიჯებისკენ და კითხულობდა იმ ციტატას, რომელიც კონსტიტუციაში ირაკლი კობახიძემ თავის ხელით ჩაწერა და გარანტირებულად საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსი განამტკიცა კონსტიტუციით. აი ეს არის, მეგობრებო, ის ორმაგი სახე, რომელსაც ჩვენ ვხედავთ და ბუნებრივია პოლარიზაციის შემცირებას ჭირდება ოპოზიციის მხრიდანაც ობიექტური ნაბიჯების გადადგმა, რომელსაც სამწუხაროდ ჯერ ჩვენ ვერ ვხედავთ. დიდი მადლობა. ქართული ოცნების წევრი გიორგი ამილახვარი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ასეთი იყო ქრონიკა.